5 ივნისი გარემოს დაცვის საერთაშორისო დღეა. ეს დღეტყიბულებმა მეშახტება მწვანე აქციით აღნიშნეს. საქნახშირი GHG ჯგუფის თანამშრომლებმა საწარმოს ეზოში რამდენიმე ათეული ძირი წიწოვანი ნერგი დარგეს. არსებული მწვანე საფარი განაახლეს, ტერიტორია დაასუფთავეს და საგაზაფხულო მოვლა პატრონობის სამუშაოებით ჩაატარეს. დღევანდელ მოვლა აღდგენით ღონისძიებებში მონაწილეობა მეშახტეთა პროფესიული კავშირის წევრებმაც მიიღეს. Ეს სოფლიო აღნიშნავს გარემოს დაცვის დღეს, მათ შორის ჩვენი კომპანია საქართველოს GIG-ით, ჩვენი თანამშრომლები გამოვიდით, ახალი ნარგავები გვაქვს, დღეს შევასრულეთ შემობარებით სამუშაოები და მომავალშიც როგორც ვიცი კომპანია აპირებს ისევ ჩვენ ტერიტორიაზე და არა მარტო ჩვენ ტერიტორიაზე გააგრძელოს ეს აქცია.